ჩეჩნური ომი ბანკიში სწრაფად გადმოვიდა. Ара армиების დაპირისპირების ფორმით, არამედ სპეცსამსახურების ბრძოლით. Ყველაზე მეტად აქტიურობდნენ ფსბ და გერეუ, რომლებიც ლტოლუელებში შერეულ თავის აგენტებს უხვად გზავნიდნენ და აქ გადმოსულთა შორისაც არანაკლები მონდომებით მუშაობდნენ. Ასე იმარტივებდნენ საკუთარ ქვეყანაში დაგეგმილი ბნელი საქმეების კეთებას. Естественно, если поддерживали руководителей террористов, того же Доку Умарова, там, не знаю, того же там... Доку Умаровис, Шамил Басаевис, წარმომადგენლები. Сва савеле метаурების ბანაკებიც იყო საქართველოსში. Თავრობა უჭერდა მხარ სპეცსამსახურები. ყველაფერზე რაც მოხდა, მათ შორის ბესლანზე პასუხისგებელი საქართველოა. შევარნაძე მხარს უჭერდა ბოევიკებს, რადგან ეშინოდა რომ ისინი გაერთიანებოდნენ ზვიადისტებთან და მას დაამხობდნენ. Мы объединились с ზვიადისტами, они могут просто свергнуть Шварнадзе. Ислам Саидаевის ნაირები ალბათ ხუბიც ბევრი იყვნენ, მაგრამ ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია. 1999 წელს საქართველოს ლტოლვილა ჩამოსულმა შექმნა იჩქერიის საინფორმაციო ბიურო, რომელიც არაოფიციალურ ელჩს ხიზრი ალდამოვს ექვემდებარებოდა. წლების განმავლობაში როგორც ჩანს, ბევრი ნახა და გაიგო. იმდენი რომ უშიშროების სამინისტროს ანტიტერორისტულმა ცენტრმა დააპატიმრა. საქართველოს შესაბამის ორგანოებს გაუჩნდათ ინტერესი მის მიმართ, ვის ხდებოდა, რატომ ხდებოდა, რაზე იყო საუბარი, ეს ყველაფერი უთხრა, აუხსნა, ეს კი არა ისაო, აი ესეთი რაღაც შეხვედრები მაქვს და რა ხომ არ არის რამე პრობლემა? არა, ჩვენ არაფერი არ ვიცითო. მიუხედავად ამისა, დაიბარეს შემდეგ და აიძულეს რომ ორმა გაგენტობაზე დათანხმებულიყო რუსეთის წინააღმდეგ, რაზე რისთვისაც ფიზიკური ზეწოლის ქვეშ იყო და ახლა დიდი ფიზიკური ზეწოლის გამძლები ეგ არისო, იმიტომ რომ ისეთი სუსტი ინტელიგენტი ბიჭი იყო და რომ დათანხმდა რომ ჩაწერა რაღაცა კამერაზე და ფაქტიურად გამოვიდა რომ რუსეთის წინააღმდეგ უნდა ემუშავა. შევარნაძის უშიშროება რას უგონებდა ერთია, მეორეა რას ყვება ალდამოვის მსგავსად კადიროვთან შეფარებული საიდაევი დღეს. მე ვიყავი შუამავალი ბოევიკებსა და საქართველოს მთავრობას შორის. ჯერ შევარნაძის, შემდეგ სააკაშვილის დროს. სააკაშვილი. ადვოკატმა იმდენ იქნა საიდაევი ციხეს გადაარჩინა. მალე საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა, საიდაევს კი ახალი ნაცნობები გამოუჩნდა. ის მომიყვავს სიტყვერად მოკლედ, მაგრამ ამავე დროს და დამიტოვა, როდესაც მიდიოდა თავის დაწერილი განცხადება მასმედიისადმი, აი ეს არის მთლიანად ეს მისი ნაწერი, სადაც ისყვება თუ როგორ აქ მშვიდობიანი ცხოვრების დროს, აი ამ დაპატიმრების შემდეგ ქონდა მშვიდობიანი ცხოვრება, როგორ დაუკავშირდა ვიღაც კაცი, რომელმაც იკითხა ვიღაც ჩეჩენი, მაგრამ მე ეს არ ვარო უთხრა და ის გაეცნო როგორც რუსეთის საელჩოს თანამშრომელი. რუს დიპლომატთან შეხვედრები დაინტერესდა ანტიტერორისტულის მემკვიდრე სოდი. საიდაევი ისევ დაიბარეს. მალევე მიხვდა კადიროვთან წასვლა ერჩივნა, სადაც როგორც მონანიე საზოგადოებრივი პალატის ხელმძღვანელის მოადგილე დანიშნეს. დაიწყო წიგნების წერა და საჯარო საუბარი საქართველოს როლზე ტერორიზმში. Но уже во времена Саакашвили, когда американцы чётко утвердились в Грузии, Саакашвилис дрос, როდესაც ამერიკელებმა მყარად მოიკიდეს ფეხი საქართველოსში, ქართულმა სპეცსამსახურებმა დაიწყეს ახალგაზრდობის ღია ჩართვა ანტირუსულ მოქმედებებში. კრიმშამხალოვის ამბავი, რომელიც სასჯელს რუსეთში იხდის, სავსებით საკმარისია, რომ საქართველოს პასუხი მოეთხოვოს. ტერორისტებს საქართველოში დღესაც წვრთნიან და აგზავნიან ჩვენთან. ადრე ჩეჩნეთში გზავნიდნენ, ახლა დაღესტანში. სანამ ამ საკითხს არ გადავწყვეთ, ტერაქტები არ შეწყდება. Иначе, если этот вопрос там не решить, эти теракты не остановятся. საიდაევი ბევრს არაფერს წარმოადგენს, მხოლოდ ერთია პროპაგანდის ჯაჭვში, რომელმაც საქართველოს წინააღმდეგ ნებისმიერი ქმედება უნდა გაამართლოს. პატრული სოფლები დაბომბვის საგანი არ უნდა იყოს. ამას ბოლო უნდა მოიღოს და როგორც გითხარი, მთელი სოფლიო შეზრულია. ამერიკის შეერთებული შტატებში თეთრმა სახლმა, პრეზიდენტმა ბუშმა საგანგებო განცხადება გააკეთა ქართული სოფლების დაბომბვასთან დაკავშირებით. ასევე საგანგებო განცხადებას აკეთებენ ძალიან ცნობილი ამერიკელი მოღვაწეები, ევროპის მასშტაბის მოღვაწეები და სხვები და სხვები. ასე რომ თქვენი უბედურება, თქვენი ტკივილი ფაქტურად მსოფლიოს ტკივილად იქცა. Банкирские ущелья для российской пропаганды и российских спецслужб это, конечно, повод. Банкирские схеоба русული спецсамსახურებისა და პროპაგანდისთვის საბაბი იყო. რუსეთს სურდა დაესაჯა საქართველოს ნატოსთვის.
ჩრდილო კავკასიელთა მიმართ სიმპათიისთვის. პანკის ის დაბომბვა იყო შევარნაძის სიმხარის შემოწმება, როგორ შეხვდებოდა საერთაშორისო დანაშაულს. შედეგი პუტინისთვის უარესი აღმოჩნდა. შევარნაძის ავტორიტეტი დაეცა და ბოლოს დაიკრა. მისი ადგილი კი სააკაშვილმა დაიკავა. И на место Шварнадзе пришел еще худший для Путина человек, как Саакашвили. Мы будем преследовать террористов везде. Путинис мосласа да чтило Кавказияши, умис ганахлебастан эртат сакартвело фронтис газзе агмочнда. Дайцко соплебис, гзебис, угелтехилебис дабомба. Боевикебис размепс уэраздрос муартрес, игупебодне мхолот мшвидобияни адамианеби. Ორივე მხარეს ჰქონდა სალაპარაკო. ერთხელაც ხეობის სათავეში აფეთქდა პატარა ხიდი პატარა მდინარეზე. 90-იანი წლების საქართველოს ერთი ყველაზე დიდი ინვესტიციის, ყადორჰესის ნაწილი. ამერიკული დაზვერვის მიწოდებული ინფორმაციის შემდეგ საქართველოს უშიშროების პატარა ჯგუფმა, რომელსაც ამერიკელების გაწვრთნილი მეთაური მიუძღოდა, შეაღწია პანკისში, სადაც კანონი არ მუშაობს. ჩასაფრებაში მოკლეს მანქანის მძღოლი და დააკავეს სამი არაბი მგზავრი. ყველა მათგანი ეჭვმიტანილია ტერორიზმში. ამან შიშის ზარი დასცა ხეობაში მყოფ მებრძოლებს. დღეისათვის პანკისში დაპატიმრებულია 12-ზე მეტი არამი მებრძოლი, მათ შორის ალ-ქაიდას ორი მეთაური. ყველა მათგანი დიდი ალბათობით უკვე გუანტანამოს ციხეშია. პანკისმა, როგორც ჩანს, ტაიმის ფურცლებზე მოხვედრაც დაიმსახურა. იმ ოპერაციებით, რომლებიც ქართულმა სპეცსამსახურებმა ხანგრძლივი უმოქმედობის შემდეგ წამოიწყეს. ჟურნალი ტაიმი ამას საქართველოს შინაგან საქმეთა და უშიშროების სამინისტროების ხელმძღვანელთა ცვლილებით ხსნის. მინისტრები შევარნაძემ 2001 წლის ბოლოს შეცვალა. არაბი ინსტრუქტორები წვრთნიდნენ არაბ მოხალისეებს და უგზავნიდნენ ხატაბს, რომელიც სავარაუდოდ მჭიდროდ იყო დაკავშირებული ბინ ლადენთან. ქართველებმა მიაკვლიეს ასობით ათას დოლარს, რომელიც კურიერებს თბილისში ყოველთვე ჩამოქონდათ ან რიცხავდნენ. არაბებმა ბანკში მეჩეთები შეაკეთეს და საავადმყოფო ააშენეს. საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ ჯიჰადისტები ცდილობდნენ დიდი რაოდენობით ასაფეთქებელი ნივთიერების შეძენას რუსეთში ამერიკულ ან დასავლურ ობიექტებზე შეტევისთვის. ქიმიკოსთა ექვსკაციანი ჯგუფი კი ამზადებდა მომწავლო ნივთიერებებს ცენტრალურ აზიაში დასავლეთის ქვეყნების მოქალაქეთა წინააღმდეგ. რაღაც ეტაპზე შევარნაძის უშიშროებამ სპეცოპერაცია მოსკოვის მეთითებითაც ჩაატარა. 2002 წლის დეკემბერში ლაგოდეხთან დაცხრილეს მანქანა, რომელშიც საიდაევის ნახსენები კრიმშამხალოვიც იჯდა. ხუთი მგზავრი და მხოლოდ ის გადარჩა. რა თქმა უნდა, პირდაპირ რუსეთს გადასცეს. ისევე როგორც ხუთი ჩეჩენი 13 კაციანი ჯგუფიდან, რომელიც საქართველოში პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვდა და სასამართლოს ელოდა. ერთ-ერთი, რომელიც ძალიან მაგარი მებრძოლი იყო, ის თითქოს მოკლეს და მოკლეს სწორედ აი ამ გადაყვანის დროს და ჩვენ ვიცოდით და იყო ინფორმაცია, რომ იქ იყო მიწისქვეშა ციხეები, ლაგერები ჩეჩნებისთვის, სადაც მათ სასტიკად აწამებდნენ და ცდილობდნენ გადაბირებას, ცდილობდნენ გამოეყენებინათ ისევ თავისიანების საწინააღმდეგო. აქ დამთავრდა შევარნაძის დამოუკიდებელი კავკასიური პოლიტიკა. მასხადოვის გამოგზავნდელი მიმართვით, რომელშიც იჩქერიის უკვე დევნილ პრეზიდენტს ყელში ბურთი აქვს გაჩხერილი. ბისმილლაჰი რაჰმანი რაჰიმ. Грузия всегда была оплотом России на Кавказе. საქართველო ბუდამ იყო რუსეთის საყრდენი კავკასიაში. გულწრფელად მჯეროდა, რომ მткиცა პოზიცია გქონდათ რუსეთზე. როდესაც ჩვენს ჯალათებს გადაეცით სრულად უდანაშაულო ხუთი ჩეჩენი, ალბათ არჩევანი არ ქონდათ. ეჭვიც არ მეპარება, ალბათ დარჩენილ 8 ჩეჩენსაც გადასცემთ. მაგრამ გეფიცებით. ჩეჩნები არასდროს დაუჩოქებენ რუსეთს. ღორებს აუცილებლად გავყრით ჩვენი მიწიდან. რუსეთი აუცილებლად აგებს პასუხს. და მე ჩვენ ლიდერებს ისტორიის წინაშე შეგურცხვება, რომ დღეს კუც ვუკიცინებთ ამ მონსტრს და გვავიწყდება წინაპრების კეთილი ტრადიციები. Традиции наших предков. Кавказიელ მუჯაჰედებთან ბრძოლა შევარნაძის არჩევანი რამდენად იყო შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ. მაგრამ რა ზუსტად ვიცით? 11 სექტემბრის შემდეგ აღარ დარჩა შანსი არ შეემჩნია შეერაღებული რაზმები პანკიში. ყველაზე დიდი გელაევის დაჯგუფება იქაურობას ნებით გაეცალა. არც ვინმე სხვა ჩართულა ღია ბრძოლაში, როდესაც საქართველოს ხეობის მისადგომებთან დიდი სწავლება წამოიწყო. აბდულ მალიკ მეჯიდოვის რაზმი, იმამ აბუ უმარის მოადგილე აბუ ჰუზეიფი, ვინც იჩქერიის ბრძოლის მთავარ ბუღალტრად ითვლებოდა. ხატაბის მარჯვენა ხელი აბუ ჰავსი. ყველანი ამ დროს წავიდნენ. ახლა ეს სახელები უმეტესობას ალბათ აღარაფერს ეტყვის, მაგრამ მაშინ ამაზე მნიშვნელოვანი არაფერი ხდებოდა. პანკისის ხეობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯარები შემოვიდნენ, პოლიციური ჯარები,
Армата полицейские, они нам ушли с органами самообъявили, что дал про мошенников, пользовались сами из прощадели, эскала перенизнати сегасимас, но хероба, кайц мидос криминале висяга, катались утас, кистелис, картелис, оселис, полани им криминале висяга, волнула сам полосле виска, он баши, антени убитого. Моутанес ам гутхес. Немидат мы шеквите, чеми коллеги да мегобреби сахалитром, чуя нам сакнес боломде, боломде вивуант. Да, хеова там швидлева, да смердова, и сэргобс тели кахати, да тели сахартелу. Ра цинубан схшират ахсенев да хорме Путини, цинубан шиарио, там укрыли, товари база, и коки де цвата шорис, там укрыли. Вин сади хоругури хо. Ам шемусул боевикепши да, шемусул толвилепши, ра цота агенти хау да, тавистава цхаде, суколе перекаргати цоден. Убралот, ракуя, шешини бисмизнит. Упро сакартолос хели суплебас уртхавда, чеми азрит, ингаре периферевши винем ак. Хели суплебис арсебобас саэртот ар игрзнободоб. Са ранайра да игрзнобода, ро царцерти полицейли хеобаши ар шемодиода саэртот. Абсолютно. Мере дает о блокпостах, чтобы они были около 500 метров шиламисте. Амит ачуена хели суплебам тависи арсебаба. Титко зрагаца тален умар тавим зиме. Неткад сазогадоебат схоробде да. Амати та чуени мартвар, марто рагаца самхедро залис камоқане биту блокпостах битунда қопилиго. Русули цхароеби амкицебен ром схвадасхва дрос хеобаши тавси қирида 2000-де мебрзоли. Мат брзолас ки апинасебида мат чорис хероинис карханас ромозец русули телевизиеби бевсхвебутне. Наркотик был расфасован в пакеты по 500 грамм каждый. Ак шемудиода, ак албат висида опасуе бахтебода, шемудиоднен тютон, сакартолу свадасхуа кутхиданац шемудиоднен, гахкондат, амат тютонац гахкондат, ахметанде, меретандатану витуру шеизгуда, хваланайрик зит стилобден ром гайсагебина. Техунен ах наркобароне бейхунен, амаз вердамалао, Абдуллат арсебобден эсети халхи. Эсети халхи фактиура чекруле бейхунен залоон структурепта. Чекруле бейхунен, хвалам вичоде. Чуэнц вичоде, тимата цичоде, хвалам вичоде ром сагдебода ах наркотикеби. Эскола перирам дениме твеши дасрулда. Уриатас эртицлис 11 сентября шемдек шецулил самқароши шеварнадзе цхванаэрат гаактиурда. Аг дасавлетис хели срулия дашкара иго. Шеэртебулма штатебма дачкарегулат гамоқо 64 миллион доллари да даицхо цутниса да ахчурис программис ганхорциелебе. Никакого секрета не было, что американцы помогли нам создать пограничные войска. Америкелеби дагвехмарнен сасазгуру джаребис шекунаши. Мадгареше вергавакетебдит. Ахла апиребен серьезулат дагвехмарун антитеррористули джгупебис чамоқалибебаши. Схва верцерти куэгана амас вергавакетебс. Америкал тегацурснил да шеэрагэбули баталионеби пирвелеби гадаисролес Телависа да Ахметис районши дацэбул ставлебазе кахети 2002. Полициисада да ушишруэбис данакопебтан эртад. Машин газетеби цэрдне ром банкиши дааакаве 65-де адамияни, кавкасиелебтан эртад арабеби. Радио Дахмеби ром рамденме пирдапир Гуантанамоши мохуда. Ненела шецкда сакартолос дабомба. 2002 წლის ოქტომბერში კი შევარდნაძემ და პუტინმა ხელი მოაწერეს ოქმს საზღვრის ჩეჩნური მონაკვეთის ერთობლივი პატრულირების შესახებ. რასაც მოსკოვი წლების განმავლობაში ითხოვდა და ვერ მიეღო. ეს რაუნდი რუსეთმა მოიგო 0-1. რუსებს 40-ჯერ მეტი მესაზღვრე უდგათ საზღვარზე. ისინი რატომ ატარებენ და როგორ? მგონია რომ ეს კითხვები რუსულ მხარეს უნდა დაუსვათ.